კარგით, გრძელდება ცხოვრება. მოგესალმებით ყველას, ჩემო კარგებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენთვის გაიშლება ნათელმხილველის ტარო და შეიძლება მოვიშველიო ოშო ძენ ტაროც. და ვსაუბრობთ რაზე. ადამიანებს ყველას გვინდა, რომ ვიყოთ ბედნიერები, ხო? რაღაც ჩვენი დასახული მიზნები გვაქვს, ზოგს ჯანმრთელობის პრობლემა, ზოგს წარმატების პრობლემა, რომ გონია, რომ წარუმატებელია და არა დაარმოდის, აი ეს წარმატებული პალასა, ასე ვთქვათ. რაშია საქმე, რა აბრკოლებს ამ ყველაფერს, ხო? ზოგს პარტნიორი არ ყავს, ზოგს დაოჯახება სურს, ზოგს დედობა უნდა. რამდენიმეი მიზეზები და რამდენიმეი პრობლემები არსებობს, არა? რომ ადამიანები არიან დასევდიანებულები აი ამ რაღაცა პრობლემების გამო. მხოლოდ იმიტომ, რომ ვერ სრულდება, ვერ უსრულდებათ აი ეს სურვილები, ეს პრობლემები ვერ წესრიგდება, ვერა და ვერ. და ველოდებით, მოკლედ დღეს, ხვალ, დღეს, ხვალ, ეს დღეებიც გაივლის, კი ბატონო, ჩაიარა ამ დღეებმაც, მაგრამ არა და არ მოდის, ხო? ვნახოთ, აბა რაშია საქმე. იქნებ ჩვენ ვართ ცუდი სცენარისტები, იქნებ ჩვენ ვართ ცუდი რეჟისორები ჩვენი ცხოვრების. და რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ ცუდი რეჟისორები. სამყარო ჩვენგან ითხოვს მეტ პოზიტივს, მეტ სიყვარულს, მეტ პოზიტიურ გამოვლინებას. გაიღიმეთ, აფირმაციები უთხარით საკუთარ თავს, ესაუბრეთ სამყაროს. ესაუბრეთ თქვენს პრობლემებზე. როგორია თქვენი დღევანდელი დღე? იშლება საჯაროდ. ტარო თქვენთვის როგორია დღევანდელი დღე? ნახოთ ზოგადად ყველასთვის, აი როგორც ჰოროსკოპი ისე. დღევანდელი დღე როგორია ჩვენთვის ყველასთვის? ენერგეტიკული თვალსაზრისით ნახოთ. ნახოთ, შევხედოთ ტარო როგორ ხედავს დღევანდელ დღეს. რას უნდა ველოდოთ დღევანდელი დღისგან? ნახოთ. დღევანდელი დღე ბეწვის ხიდზე გავლას გავს თითქოს. როგორ რაღაცა იცით, გარის კავთ, მოიგებთ. აი ესეთი სიტუაცია. რისკი ღირს ყოველ შემთხვევაში, დღევანდელ დღეს რისკი ღირს. იმისათვის, რომ ბედნიერები იყოთ, იმისათვის, რომ ბედნიერებას მიუახლოვდეთ. შიში არ გამოგვადგება ამ შემთხვევაში. პირიქით, ჩვენი ასეთი ნაბიჯებით უარყოფით მოვლენებს, უფრო დავაფრთხობთ და გავლენ ჩვენგან. ჩვენი გაბედული ნაბიჯებით უარყოფითი მოვლენები ზურგს შეგვაქცევენ და გავლენ ჩვენგან. აი ასე. ნახეთ, მინდა გაჩვენოთ რისკიანი ნაბიჯები. ხედავთ ალბათ, რომ ადამიანი აი ესე ძალიან ძალიან წვრილ ხმალზე გადის, ხო? ხმალი, ეს არის ემოციები. აგრეთვე ხიფათი. გადადის, ფაქტიურად გადასულია უკვე მეორე ნაპირზე. ნახეთ კიდევ, აი დიდი კმაყოფილება ფაქტიურად დიდი ბედნიერება ჩანს. ეს არის 10-იანის მონეტები. 10-იანის მონეტები არის ყოველმხრივ წარმატებული არკანი. ესე იგი, ნახეთ, როგორც რებუსი, აი ესე შევკრათ ახლა ეს ინფორმაცია. რისკიან ნაბიჯებს მიყავხართ გამარჯვებამდე. რაც შეეხება იმ კონკრეტულ ადამიანს ან კონკრეტულ სიტუაციას, რომელიც პირიქით თქვენს დაზიანებას ფიქრობდა, გადის თქვენგან. ხედავთ, გადის თქვენგან. ანუ თქვენი პოზიტივი, თქვენი რისკიანი ნაბიჯები, ასე ვთქვათ, უკან აბრუნებს აი ამ რაღაცა ცუდ მოვლენებს. უკანიხევს, გესმით, უკანიხევს აი ეს ცუდი მოვლენები, რაც მოდიოდა თქვენკენ. აბა ვნახოთ ახლა შემდეგ. შემდეგ რა ხდება? თითქოს პერსპექტივას ვერ ხედავთ რაღაცა მომენტებში, თითქოს უიმედობა გიპყრობთ ხოლმე. და ეს ძალიან ცუდია. უიმედობას უნდა დაუპირისპიროთ პირიქით, იმედიანობა, რომ თქვენ ყველაფერი შეგიძლიათ და მართლაც ყველაფერი შეგვიძლია ჩვენ. იმიტომ რომ ადამიანი ეს არის არანორმალურად ყველაფრის გამკეთებელი ორგანიზმი, გესმით? მას შეუძლია თვით აღდგენა, მას შეუძლია აფირმაციების ფონზე სასწაულების მოხდენა. ხალხო, ჩვენში არის უფალი, ჩვენში არის ყველა ის თვისება, რაც ღმერთს გააჩნია. ღმერთმა შექმნა თავის ხატად. მინიატურული ორგანიზმები ვართ, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია იგივე რაღაცები, რაც სამყაროს შემომქმნეს. ჩვენ შეგვიძლია ტელეპათიურად ვიმოქმედოთ პლანეტის მეორე ნახევარზე ადამიანებზე ან სიტუაციებზე. ჩვენ შეგვიძლია ვიმოქმედოთ
ჩვენი ინტუიციით, ჩვენი სიტყვით, ბუნებაზე, სრულიად ბუნებაზე, სრულიად მთელ პლანეტაზე, მის მშვიდობიანობაზე. ჩვენ შეგვიძლია გადავარჩინოთ პლანეტა, არ იყოს ომები, იყოს მეტი სიყვარული, უბრალოდ ეს უნდა მოვინდომოთ. ეს უნდა გავაცნობიეროთ, რომ ჩვენ ეს შეგვიძლია. ძალა ერთობაში ჩვენ ყველაფერს შევძლებთ. აქ ჩანს ადამიანი, რომელიც ცოტა სევდიანია და პერსპექტივას ვერ ხედავს. თქვენ ხომ არ ხართ შემთხვევით ის ადამიანი? უპერსპექტივობის დაუნახვა, პერსპექტივის დაუნახავობა, ეს არის სუსტი ნებისყოფა. აბა ყველა პერსპექტივა ყოველთვის არის და გამოსავალი ყოველთვის არის. თქვენ რომ უკან მიბრუნდეთ, დაინახავთ, აქ გასაღებია მიყურდებული, ხო? ნახეთ, მთავარია თქვენ ეს დაინახოთ, მაგრამ ზურგი გაქვთ შექცეული, არ ისურვებთ. თითქოს აი ასე დეპრესიაში ყოფნა უფრო ტკბობა ერთგვარი თქვენი. ერთგვარი რელაქსი, ზოგ სიამოვნის დეპრესიაში ყოფნა. იმის მაგეროთ, რომ გამოვიდეს ამ დეპრესიიდან, მიდგეს, მოდგეს, გაცოცხლდეს ცოტა, გაიღიმოს, არა. ურჩევნიათ, რომ დეპრესიაში ჩაიძირონ. დეპრესია ეს არის უარყოფითი ენერგიების ბატონობის ქვეშ ყოფნა. ეს არის უარყოფითი ენერგიებისგან მანიპულაცია. ამიტომ უნდა დააღწიოთ თავი, როცა კი შეამჩნევთ საკუთარ თავს, აი, გეძალებათ ეს უარყოფითი ენერგიები, გეძალებათ ეს უარყოფითი ემოციები და აზრები, იმ წუთში უთხარით საკუთარ თავს, რომ მე ვარ ძალიან ძლიერი პიროვნება. მე შემიძლია გადავლახო ბევრი რამე. მე ვარ ჯანმრთელი, მე ვარ ბედნიერი, მე ვარ წარმატებული და ასე შემდეგ. საკუთარ თავს უნდა დააჯეროთ და უნდა უთხრათ საკუთარ თავს აი ასეთი სიტყვები. ხო, როგორც გითხარით, უარყოფითი ამბები თქვენგან იღებს უკან. ვნახოთ ახლა ჩვენ, შევეკითხოთ, როგორ, რას მოგიტანთ ეს ნაბიჯები. აბა ვნახოთ. რას მოგიტანთ ეს ნაბიჯები, თქვენი პოზიტიური, დღევანდელი პოზიტიური ნაბიჯები, რომელიც გრძელდება. მარტო დღეს არ მთავრდება ეს ნაბიჯები, რასაც მოაქვს თქვენთვის ბედნიერება. ბედნიერება, რომელიც გრძელდება. თუმცა შეიძლება გაგიკვირდეთ კიდევაც უცბად ისეთი კარგი რამეები მოხდება. აი ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში ჩნდება ეს ადამიანი, ან შეიძლება თქვენც იყოთ ეს. თუ მამაკაცი ბრძანდებით, შეიძლება თქვენც იყოთ ეს, როგორც იმპერატორი, აი ესე ჩანხართ, გაძლიერებული, წარმატებული, გამარჯვებული. ქალების შემთხვევაში, ქალბატონებო, თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდება აი ესეთი ძლიერი პიროვნება, ან შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ აი რაღაცა წარმატებულ სიტუაციაში, ძლიერ სიტუაციაში, რომელიც აი წელში გაგმართავთ, იცით, ფინანსურად, პირადულად და არ შეიძლება თქვენი პარტნიორიც იყოს ეს. მოკლედ, რას მოგიტანთ აი ეს სიტუაცია თუ ეს ადამიანი? ვნახოთ. ქალბატონებისთვის შევხედოთ ერთი. ქალბატონებს რას მოგიტანთ ეს ადამიანი, ან ეს სიტუაცია? დიდი ბედნიერება. როგორც ბედი, როგორც ფორტუნა, ისე ჩანსეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. შეხედეთ, ქალბატონებო, ნახეთ, როგორც ბედი, აი ისე ჩანს. როგორც მამაკაცებისთვის, აი ეს ინფორმაცია, აბა ნახოთ, მამაკაცებო, თქვენთვის ეს პიროვნება რას წარმოადგენს? თქვენ ჩანხართ გაძლიერებული, ეხლა შეიძლება დაგაინტერესებს რა გადავდი აქეთ? გადავდე, გეტყვით, ეხლავე მეორე არკანსაც ამოვიღებ. ხო, თქვენ ჩახართ გაძლიერებული პირად საკითხებთან დაკავშირებით. მინდა გითხრათ, მამაკაცებო, პირად საკითხებში გაქვთ ცოტა პრობლემა. თავი აგატკიათ ერთმა ძალიან კარგმა ქალბატონმა. ასე ვთქვათ, სიყვარულით ხართ შეპყრობილი ამ ქალის მიმართ. თქვენ ვერაფრით ვერ მოიგეთ ამ ქალის გული, რაღატომღაც. კარგი გოგოა, ძალიან კარგი გოგოა და ვნახოთ, აბა პერსპექტივა თუ გაქვთ ამ ქალთან. ნახოთ. პერსპექტივა, სიყვარულის პერსპექტივა, ამ ეტაპზე სიყვარულის ნაკლებობა ჩანს მისი მხრიდან. ნახოთ, შეიძლება ყველაფერი შეიცვალოს პერსპექტივისკენ, უკეთესობისკენ. კი ბატონო, შეიძლება შეიცვალოს სიტუაცია. იცით რა არის, დრო ყველაფერს დაალაგებს. აი ნახეთ, თქვენი შეხვედრა ჩანს. მე სასწაულების მჯერა. თქვენი შეხვედრა ჩანს, შეიძლება ყველაფერი მოტრიალდეს ისე, როგორც თქვენ გინდათ. მამაკაცებო, თქვენთვის ვამბობ. ურთიერთობა, რომელიც ეხლა გონიათ, რომ დაუშვათ ამ ქალის გულს ვერიგებთ და მას არ უყარხართ,
აი ასე ჩანს მომავალში. აი ასე. ეხლა რაც შეეხება საერთოდ დღევანდელ დღეს დაწყებული საქმე. ნახოთ, დღევანდელი დღე თავისი ენერგეტიკით ძალიან კარგი ჩანს. დღევანდელი დღე და ამ დღეს დაწყებული კარგი რაღაცები. ნახოთ, რა გაგრძელება ექნება. დღევანდელ დღეს დაწყებული კარგი რამეები. ეხლა ისეთი სიტუაცია ნახეთ. ცუდი რაც მოდიოდა წარსულიდან, ეს გადადის, თავდება რო ითვლიან, გადადის წარსულში. თავდება, განებებთ თავს, გაქცევთ ზურგს და ამისგან თავისუფლდებით და ეს ძალიან კარგია. გილოცავთ ცუდი პრობლემები და საფიქრალი, ეს ყველაფერი გადის თქვენგან. და არა მარტო გადის, არ რაღაც უსწრაფესად ქტოვებთ, იცით? უსწრაფესად. და მოდის თქვენკენ კარგი პერსპექტივა. პერსპექტივა, რომელიც შეიძლება გაგეპაროთ, რო იცოდეთ ისე თქვენ. თუ ყურადღებით არ იქნებით, შეიძლება ზურგით შეაქციოთ. ასე რომ იყავით ყურადღება, გაიელვებს ძალიან ძალიან კარგი შანსი, კარგი მომენტი. მე არ ვიცი ეს რა იქნება, ნაცნობობა იქნება, სამსახური იქნება თუ რა იქნება. მოკლედ პერსპექტივა ჩანს ძალიან მშვენიერი, ძალიან კარგი, გამაბედნიერებელი. ნახეთ, ქალბატონებისთვის განსაკუთრებით. ქალბატონებო, თქვენ ბევრ პრობლემას დაძლევთ, ბევრ პრობლემაზე მაღლა დგებით და გამარჯვებული დგებით. აი ამ პრობლემაზე, პრობლემებზე, მარტო ერთ პრობლემაზე კი არა, და თქვენ ჩახართ გამარჯვებული აი ამ ბევრ რაღაცაზე მაღლა. და ნახეთ როგორ ჩახართ პერსპექტივაში, ბედნიერი ქალბატონი. აი ქალბატონები უფრო იყენებენ ამ პერსპექტივას, ვიდრე მე მგონი მამაკაცები. ნახოთ ახლა დღევანდელ დღეს რა მოაქვს თქვენთვის, ქალბატონებისთვის ცალკე და მამაკაცებისთვის ცალკე. რა მოაქვს დღევანდელ დღეს თქვენთვის? რა მოაქვს დღევანდელ დღეს ქალბატონებისთვის? ქალბატონებო, შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ დიდი სიყვარულის ზეგავლენის ქვეშ. შეყვარების დრო არის, შეყვარების დღე არის, უფრო სწორად. დღეს შეიძლება შეგეყვარდეთ ადამიანი ერთი დანახვით, ახალი ურთიერთობა, რომელიც დღევანდელ დღეს იწყება. და წარიყოს იყავით ფრთხილად, იმიტომ რომ ეს იქნება ძალიან ისეთი მაცდური გრძნობა. შეიძლება უცბად მოიცვას თქვენი მთლიანი გონება, თქვენი ემოციები, თქვენი გრძნობები. ეს იქნება ძალიან მძაფრი შეგრძნებები. და რა შეეხება პიროვნებას, რომელიც თქვენ მოგეწონებათ, ისიც ასევე რო იყვნენ სიყვარულის მოლოდინშია, რომ შეუყვარდეს ქალბატონი და ეს ქალბატონი იქნებით თქვენ. მოკლედ დღევანდელი დღე იქნება სიყვარულის და ურთიერთგაგების დღე. საერთოდ ძალიან ძალიან კარგი და უფ, ნახეთ, ათიანის თასებიც ამოვიდა. ერთად ყოფნა. არ არის გამორიცხული, რომ აი ამ ახალ ნაცნობობას, ამ ახალ გაცნობას კონდეს ძალიან ისეთი კარგი, შვიდობიანი გაგრძელება, ბედნიერი გაგრძელება. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, დღევანდელ დღეზე. დღევანდელი დღე, რომელსაც ძალიან ისეთი გაგრძელება ექნება, იცით? ძალიან ბედნიერი გაგრძელება. შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელ დღეს თქვენ დაწერთ ძალიან საინტერესო სცენარს თქვენი მომავლისთვის. ეს იქნება თქვენს პირად საკითხებზე, ეს იქნება კარიერაზე, რა ვიცი, ჯანმრთელობა, აი ყველა მიმართულებით დღევანდელი დღე და მისი გაგრძელება, ასე ვთქვათ, მომავალში იქნება ძალიან მშვიდობიანი და ძალიან წარმატებული. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიკი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ გამომიგზავნით შეკითხვებს და მე ჩაგიწერთ ვიდეო ფაილებს ან აუდიო ფაილს და გადმოგიგზავნით ისე. თუ მაინც და მაინც მოისურვებთ, რომ აი ესე ონლაინში უნდა ვისაუბროთ, კი ბატონო, ვისაუბროთ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ახალმა შემოთავაზებამ დაგაფრკოლათ და შემცირდა გამოხმაურებები ჩემს მიმართ.
ყველას უნდა აი ესე ონლაინში საუბარი და თავისუფალ რეჟიმში შეკითხვების დასმა ტაროსთან. Ну, равкна იყოს ნება თქვენი. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Вимеორებ 599577343. Გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Омовал шехвет рамде.